საკითხთა კომიტეტის ხდომაზე რეგლამენტში შესატანცვლილებებზე იმშელეს. რეგლამენტში ისვლილებები აისახება, რომელიც პროკურატურის რეფორმიდან გამომდინარეობს. საუბარია საპროკურორო საბჭოს დაკომპლექტებაზე და მთავარი პროკურორის პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებულებაზე. საბჭოს 15 წევრიდან 4-ს პარლამენტი აირჩევს, 2 იქნება დეპუტატი, 2 კი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი. რეგლამენტში დეტალურად გაიწერება ისიც, თუ რა შემთხვევაშია მთავარი პროკურორი ვალდებული დეპუტატების შეკითხვებს უპასუხოს. პროკურატურაზე საპარლამენტო კონტროლი იყო მინიმალური და ახლა, რადგანაც პარლამენტი ირჩევს, უკვე იწყებს მოქმედებას კონსტიტუციის ის ნორმა, რომელიც ასეთ თანამდებობის პირებზე საპარლამენტო კონტროლის სახეებს განსაზღვრავს. ეს არის კომიტეტის, ფრაქციის, პარლამენტის კომისიის ხდომაზე მთავარი პროკურორის გამოძახება, მისთვის შეკითხვის დასვა, პასუხისგაცემის ვალდებულება და ასე შემდეგ.